Socialuri media da arčevnebi aghnishnul temaze samartliani arčevnebis organizebit gorši შეხვედრა-დისკუსია მოეწყო. Dezinformatsiis shida da gareaktorebi. Adamianis dapneva dezinformirebuloba. Trolebi, botebi da zogadat socialuri mediis roli arčevnebis procesi. Es is dziritadi sakitxebia razedat შეხვედრის dros isaupres. Samartliani arčevnebis zarmomadgenlis Misha Benitzis ganmartebit. Socialur kselshi khshiria svadasva diskriminatsiuli kampaniebi. Politikuri mizni Public სამნილები, რომელიც მიზნად ისახავს თქვათ ანტიდასავლური თუ სხვადასხვა განწყობების გაღვივებას. Დღეს ჩვენ სწორედ ამ საკითხებს მიმოვიხილავთ თუ რა არის ის, რასაც სოციალური მედიის მონიტორინგის შედეგად სამართლიანი არჩევნების მიგნებები მოიცავს და ბოლო პერიოდის განმავლობაში ჩვენ ორი წელია უკვე აქტიურად ვაკვირდებით ამ პროცესებს და აი ამ ძირითად მიგნებებს გავაცნობთ საზოგადოებას. შეხვედრა-დისკუსიის რეჟიმში მიმდინარეობდა, რომელსაც ესწრებოდნენ სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლები და პოლიტიკოსები. Model შეხვედრაზე საუბარი იყო ბოტებისა და ტროლების გააქტიურებაზე და ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის წინასაარჩევნოდ გააქტიურებაზე. Ჩვენ ვნახეთ რომ Facebook-მა 10,000-ობით აკაუნტი დაბლოკა, რომელიც დასპონსორებული იყო ხელისუფლების მიერ და რომელიც პირდაპირ იზიარებდა იმას, რომ გამოიყენებოდა პოლიტიკური პარტიების დისკრედიტაციისათვის. Და დღეს, როდესაც ახლოვდება ყველაზე მნიშვნელოვანი არჩევნები 2020 წლის და რომელიც მე დარწმუნებული ვარ, დამთავრდება საქართველოს ხალხის გამარჯვებით, ახლა უფრო აქტიურია ის, რომ როგორ იყენებს ხელისუფლება იმ რესურსებს, რაც რეალურად ადამიანების კეთილდღეობაზე უნდა დახარჯოს და არა დასპონსორებულ გვერდებზე და ტროლებზე და ბოტებზე, რომლებიც მიზანმიმართულად აღვივებენ აგრესიას საქართველოში და ხელისუფლებას ყავს ტროლები, როგორც დაფინანსებული, მაგრამ საჯარო მოხელეებიც, როგორ გადააქცია ტროლად. Როდესაც ესეთი მასიური ხასიათი მიიღო მინძურმა კამპანიამ სოციალური ქსელების მეშვეობით, როგორც პოლიტიკურ პარტიებს, ასე მხარდაჭერ ჯერებს შორის არის ძალიან შემაშფოთებელი და ამიტომ საზოგადოებამ და ყველამ ერთად ყველაფერი უნდა გავაკეთოთ, რომ ვიბრძოლოთ სამართლიანი გზით და არა ასეთ ბინძური ხერხებით და მეთოდებით. სხვადასხვა პარტიის წარმომადგენლებთან და არასამთავრობო სექტორთან მსგავსი სახის შეხვედრებს სამართლიანი არჩევნები საქართველოს ყველა რეგიონში აწყობს.